და ამ თემების გათვალისწინებით სიამონებით მოვისმენ ქეთი შეგან რას შემოგთავაზებ ამ კვირაში? მე მინდა შემოგთავაზოთ უკრაინსკა პრავდას გადაღებული არ არის, დოკუმენტური ფილმია, ოკუპანტი ქვია და ლინკი დაიდება აუცილებლად. ეს არის რუსი ჯარისკაცის ტელეფონი ამოღებული, რომელიც დაატყვევეს და ამ ტელეფონში ამოღებული ვიდეოებით არის გაკეთებული დოკუმენტური ფილმი. და ძალიან საინტერესო, საწავიდა რისთვის ეს ახალგაზრდა ბიჭი, პატარა ბავშვი ცოლით, რომელსაც სახლში უღებს, ასე იწყება ეს ფილმი, რა უნდა და რა ომშია. და იქ არის გულის გამგმირავი დიალოგი ჩეჩენ კაცთან, რომელიც ეხვეწება, რომ წადითო, რა თავი დაგვანებეთო. და ეს გაოცებული რო კითხება, რომ ჩვენ არ რუსეთი აქ არ ვიყოთო? ანუ აი ესეც არის პუტინის პროპაგანდის ხვერპლი ბავშვი, რომელმაც იცის, რომ ესე გაზარდეს, რომ ჩეჩნებს ძალიან უხარიათ რუსეთ კადიროვის და რუსეთის ქვეშ ყოფნა. და ძალიან საინტერესოა უკრაინის კიდე, რომ აი ამ სიტუაციაში ახერხებს, რომ აი ესეთი არაგაბოროტებული, არააგრესიული ფილმი გადაიღოს ადამიანზე, რომელიც უკრაინაში მისიანებს კლავს და ძალიან ცუდად იქცევა, ხო, მინიმუმ და არის ოკუპანტი ქვია ფილმს, მაგრამ იქ ჩანს, აი ზუსტად შერასეც ლაპარაკობდი, რეფლექსიის ცდელობა, რატო არის ეს ასეთი? აი რა მიიყვანა ჩვეულებრივი ადამიანებს, ეს პაცოლი, პატარა შვილი ყავს, კონტრაქტორია რაღაც, აი რა მიიყვანა იქამდე, რომ შეუძლია აი ასეთ ამბავში მონაწილეობა, წინ ადამიანის ესე ხორცი რო ჩაუვლის, წარმოიდგინე რა ფსიქიკა უნდა შერჩეს თუნდაც იმ რუს და თუნდაც უკრაინელს და საერთოდ ჩვენ ამ ომის მერე ისეთი დიდი ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია დაგჭირდება ყველას, რომ არ ვიცი როგორ უნდა გავახციოთ აქედან. ამაზე ხო ახლა არავინ ფიქრობს, რომ პანდემიის მერე კიდე ამხელა ომი, აი ეს შავ პარკებში გახვეული გვამ და ჩვენ შევეჩვიეთ ტელევიზორში, კომპიუტერში და რეალში, რეალურ ცხოვრებაში შავ პარკში გახვეული გვამის ყურებას. ეს არის კატასტროფა. ამ ფსიქიკას ბევრი რამის გაძლება შეუძლია. ადამიანი ასე ამოწყობილი, რომ ყველაფერს გაუძლებს, რაც ვერ წარმოუდგენი იმასაც, მაგრამ პოსტტრავმული ფაზა არის ძალიან ძიმე. და ეხლა ამ პოსტტრავმულ ფაზას რუსეთის სატელიტად რო შეხვდე, მე პირადად გადავირევი და არაფრით ამას არ დაუშვებ, არც ქართველი ხალხი ამას არ დაუშვებს. ხო, აი ჩემი რეკომენდაცია იქნება პრინციპში კავშირშია ამ თემებთან რუსეთზეა. ეს არის შესანიშნავი ჟურნალი, ამერიკული მიზანი, ადრე ამერიკული ინტერესი ერქვა, რომლის რედაქტორიც არის ცნობილი ფრენსის ფუკუიამა და ქართულად გამოდის ეს ჟურნალი. მე ძალიან მიყვარს ეს ჟურნალი. ეს ნომერი ეძღვნება უკრაინას, რუსეთის თავდასხმას უკრაინაზე. ამერიკელი და არამხოლოდ ამერიკელი ინტელექტუალები, ანალიტიკოსები, ფილოსოფოსები აანალიზებენ მთელ ამ პროცესს, მათ შორის საქართველოზეც არის საკმაოდ საინტერესო სტატიები. ეს ჟურნალი არის უფასოდ, შეგიძლიათ რომ მოიპოვოთ და მოიძიოთ წიგნის მაღაზიებში. ნინო ეგენიძეს დიდი მადლობა, ის არის ასე ვთქვათ მისი ორგანიზაცია. უფასო არ უნდა იყოს? ხო, მეც ხშირად მიფიქრია ერთმა გამომცემლობა, იმიტომ რომ ხალხს გონია, რომ უფასო რადგან არის, ამიტომ ხო, მაგრამ არ დაპირიქით ხდება ზოგჯერ. და ბუნებრივად უფლება არ აქვს, რომ მე ჟურნალი გაყიდონ. ეს არის ძალიან საინტერესო და მოგესალმებით, რომ ფრენსის ფუკუიამა თვით როგორც მოაზროვნე და პოლიტოლოგი და ფილოსოფოსი, მისი ეს აქტუალური ხედვები არის ძალიან მთელი ეს ჟურნალი პრინციპში არის ის წმენა, რომ უკრაინა იმარჯვებს. აი ჩვენ ისი გვეშინია ხომ თავარი ზე რეზიუმე, რომ უკრაინაში მარცხდება პუტინი და საქართველოსი კი არ დარჩეს გამარჯვებული. კუდი არ მოიქნიოს იმ. არა, აქ არ გაიმარჯოს. იქ წააგოს და აქ არ გაიმარჯოს. აი ეს არის მთავარი ამბავი, ხო?